2016 წლის მარტიდან შინაგან საქმეთა სამინისტრო ახალი პროგრამის ამოქმედებას გეგმავს. პროგრამა რამდენიმე პუნქტიანია და მიზნად ქვეყანაში არსებული ავტოპარკის განახლებასა და უსაფრთხოების ნორმების დაცვის გაძლიერებას ისახავს. ერთ-ერთი მთავარი ცვლილება კი მარჯვენა საჭიანი ავტომობილების ქვეყანაში შემოყვანას უკავშირდება. უწყების მიერ მომზადებული ინიციატივის კანონად ქცევის შემთხვევაში 2016 წლიდან ქვეყანაში მარჯვენა საჭიანი ავტომობილების იმპორტი და რეგისტრაცია აიკრძალება. ძალოვანი უწყების ინიციატივას მოწინააღმდეგეები უკვე გამოუჩნდნენ და საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიმართვასაც გეგმავენ. თამარ ციკლაური დეტალებით. ეს თბილისში ერთ-ერთი დაწესებულების ავტოსადგომია, სადაც დაახლოებით 100-მდე მანქანა დგას და მათგან თითქმის 40 მარჯვენა საჭიანია. მარჯვენა საჭიანი მანქანების სიმრავლეა დედაქალაქის ქუჩებშიც. 24 წლის ალექსანდრე ვეკუა უკვე 5 წელია ქალაქში მარჯვენა საჭიანი ავტომანქანით მოძრაობს. ამბობს, რომ არც გადაადგილებისა და არც უსაფრთხოების თვალსაზრისით პრობლემა არ შექმნია. ბიუჯეტურია ბევრად, ვიდრე იგივე კონკრეტული ამერიკიდანან ევროპიდან ჩამოყვანილ მანქანას და შედარებით. მინუსებს რაც შეეხება, ну, ერთადერთი მინუსი რაც არის, რა თქმა უნდა, საჭი მარჯვნივ აქვს, მაგრამ ქალაქში მე პირადად დაბრკოლებას ნამდვილად არ მიქმნის. იაფიემ და კარგია. არავითა პრობლემას, თუ წყნარათივლი და წესებს არ დაარღვევ, ნორმალურია ყველაფერი. 2015 წლის 11 თვეში რეგისტრირებული 80000-ზე მეტი ავტომანქანიდან 33000-მდე სწორედ მარჯვენა საჭიანია. ამ სტატისტიკას საგანგაშო უწოდა შინაგან საქმეთა მინისტრმა. თავრობა მისი უწყების მიერ მომზადებული საკანონმდებლო პაკეტი განიხილა, რომელიც უსაფრთხოების ნორმების დაცვასა და გაძლიერებას ისახავს მიზნად. 50%-ს გაუტოლდა მარჯვენა საჭიანი მანქანების იმპორტი საქართველოში. ესეთი რამ მსოფლიოს ორ ქვეყანაში არის, სადაც მარცხენა საჭიანი მანქანებით არის ნებადართული გადაადგილება, ეს არის ავღანეთი და ბირმა. იმ შემთხვევაში, თუ კი პარლამენტმა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივა კანონად აქცია, 2016 წლიდან საქართველოში მარჯვენა საჭიანი ავტომანქანების იმპორტი და რეგისტრაცია აიკრძალება. თუმცა აკრძალვა არ იმოქმედებს მარჯვენა საჭიანი ავტომანქანების იმ მფლობელებზე, რომლებიც მას კანონის ამოქმედებამდე შეიძენენ. სანამ ინიციატივა კანონად იქცევა, მას მოწინააღმდეგეები უკვე გამოუჩნდნენ. პარლამენტის დამტკიცების შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად ამას გავასაჭიროთ საკონსტიტუციო სასამართლოში შესაბამისი არგუმენტებით და თუ საჭირო გახდება, ამჟამად გავასაჭიროთ ევროპის სასამართლოშიც, მსგავსი პრაქტიკა არსებობს, იმიტომ რომ ეს რეგულაცია ეწინააღმდეგება ევროკავშირის კანონმდებლობას საგნების თავისუფალი მიმოქცევის შესახებ. მარჯვენა საჭიანი ავტომანქანების იმპორტისა და რეგისტრაციის აკრძალვის შემთხვევაში ავტომანქანების იმპორტიორი კომპანიების შესაძლო ზარალზე საუბრობს კავკასიის ავტოიმპორტის დირექტორი. მოკლევადიან პერსპექტივაში ეს, რა თქმა უნდა, შეუშლის ხელს. კიდან გამომდინარე, რომ სადღაც დაახლოებით 4000 ავტომობილი შემოდის იაპონიიდან მთლიანად საქართველოში და ძალიან ბევრი ფიზიკური თუ კომპანიური პირები არიან ამ ბიზნესით დაკავებულები. შინაგან საქმეთა სამინისტროში კი არსებული ავტოპარკის განახლებისა და წახალისების ერთ-ერთ გზად სწორედ მარჯვენა საჭიანი ავტომობილების პრობლემის მოგვარებას ასახელებენ. თუ ეს დინამიკა გაიზრდება, უკვე დაახლოებით 5-7 წლიან, შეიძლება 10 წლიან პერსპექტივაში ჩვენ გქონდეს პრობლემა იმის, რომ შევცვალოთ მოძრაობა ან საერთოდ ქაოსი იყოს, როდესაც ორივე მხარეს საჭიანი მანქანების რაოდენობა ერთმანეთის თანაბარი იქნება. სიჩქარის მობილური დეტექტორები, ეგრეთ წოდებული უკონტაქტო პატრულირება, გზებზე არსებული შავი წერტილების განეიტრალება, ფეხით მოსიარულეთა უსაფრთხოებისთვის კანონმდებლობის გამკაცრება, მოძრაობის წესების დარღვევებზე ქულების სისტემის შემოტანა და მართვის მოწმობის ტესტის გადატანა რეალურ სივრცეში. ეს კიდევ დამატებითი ცვლილებებია, რომლის განხორციელებასაც შინაგან საქმეთა სამინისტრო 2016 წლიდან მარჯვენა საჭიანი ავტომობილების შემოყვანის აკრძალვასთან ერთად გეგმავს.